ისაიპე მიშეგერცინებია და რაღაც ინტერვიუა, რაღაც ვარაკეთებია ის საქართველოს ნეგატივისტები რომ ის სიამცირედ გირჩევდია. ვიდებია რუსულ აკადემიის აქტივისტებს. დავარქვა ეს არის ყველი წინააღმდეგ და არა საქართველოს რევის აქტივისტები. და ასე ვთქვი. თავიდან გადაახვიე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ რა გვიმას. ეს შენ გადაახვიე ზურა. არა, არა. არიდა რა ესეთი რაღაცა ჩვენი მოძინან. არა, ჩვენი მოძინანების აქტივისტი თქვენ თურნ. ეხლა ბრაზონ არის ჩვენი მოძინააღმდეგე და არ არის ქართულოსების აქტივისტები. რაც არ უნდა გადააგეთ, გამოაკეთ უღლა ზურა შენ. ყველა მოისმინა რაც გიზურა. მე არ ვიდო და შესვა კიდევ ერთხელ იმაზე, რაც თავში თქვენ დაახცხადე გააკეთეთ დაახცხადებები და აი ბიუჯეტთან დაკავშირებით ჩვენ კომისიაზე ვისაუბრეთ, მე ვერ ვხედავ აქ ბევრ ოპოზიციის წარმომადგენელს, რომელიც ხელგაშლილს საუბრობს ზოგჯერ რაღაცებს და ბოლოს კონკრეტულად არ მოდიან და არ არიღებენ მონაწილეობას როგორც კომისიების მუშაობაში, ასევე ბიუჯეტის დაგეგმარებაში. არა, არა, საერთოდ ზოგადად დავბე ზოგადად ვინა ჩვენ სამი წმედვართ ახლა. სოგადად გასაბარია. დასაც ვაფიქსირებ, მაგალითად მე კომისიაზე იმას ვამბობ აქაც. ხო, ისწერია სწორად არიქნეს. დასაც ვამბობ კომისიის ხდომაზე იმას ვამბობ აქაც. გასხვებს არაფერს არ ვაპარებ. კარგი, არ მიდა. არ გინტერესურა, მაგრამ ასე რომ ვაპარებ. აკაზე შევიდო. საასაუბრო. არა, მაგას მე გადავწყვიტე, ამ დავით სასწაული თუ არა სასწაული, მე გადავწყვიტე. პრობლემა არა, კი, ძალიან და მე ვილაპარაკო. გაბრება. მაგიდოვა. ამაზე თითქმის ვიყურა ესაულეს ფონდა. დაუბრუნდეთ ხა მუშა მდგომარეობას.